და ასე გამწარებულები ვართ საერთოდ. როგორი იქნება ჩვენი ცხოვრება? ციგნი უნდა, რეული უნდა ბავშვებს. ფურის ფული გვინდა. ვიჭის საერთოდ, საერთოდ გაჭირვება ქვეყანაზე და ქართულ მიწაზე თუ ფეხს დავადგამთ და ჩვენ ლუკმაპურს ვიშოვით, ეს დასაზრახია და დასაჭერია. შრომის გულისთვის როდის იყო ხალხს იჭერდნენ? რა ქვეყანაში ვცხოვრობთ? რა არის ეს? ვერ გამიგია. პირდა ისინი რომ გახადონ ეს ახალგაზრდები. და ამ ბიჭის გარდა სხვები ცხოვრობდგანან? ყველა მგავართ, ყველა ვწვალობთ მაგას, მაგრამ დღეს იმას დაიჭერენ, ხვალ ჩვენ დაგვიჭერენ, ასე სათუდაოდ აკეთებენ საქმეს. ორი ამ სიმძიმე ვედრებითა, რა დღეში ვყრიან, როცა საღამოსთვის ფიქრობ რომ ორი როგორმე წამოვიდა რა. აი ძალიან შავ დღეში ვართ, რა გავაკეთოთ აღარის. ჩამორთმე ვაკაცო, როგორ ოცეთებზე უმუშაობთ ხალხი რა. ჩვენი ხმებით გამარჯვა, ჩვენი არჩევით არის ეს და ჩვენ დაგვეხმაროს ახლა ქალაქის მერია. დაგვეხმაროს. ათილ არის ჩეკის გადახდის საშუალება, არც ერთ ადამიანს არ აქვს. იმიტომ ვიბრძვით ამ ქუჩაში. ათილ არის თუ ვიშოვი წავალ და ჩემ შვილებს ვაჭმენ პურს. რაღაცა ჩეკეს მიიცე. ამათ უნდათ რომ ჩეკი გადაივიხადოთ 10 ლარი მაინც და მაინც. ისინი და ამბიტონი ისერებისაც გაჭირვებულები. ვიხდით 10 ლარს ვიყავით შეგნი მარა სამეთქო უნდაობდით 10 ლარი სამეთქო. გამოვედით და გამოვედით გარეთ. იმას უნდა ამოუსო ფული. სადა ახლა თვითონ პატრულები რატომ დაიმალო?